ხალხნო, ესე იგი ირაკლი აკეთებს ძალიან საინტერესო სამაჯურს და მინდა რომ გაჩვენოთ. ირაკლი. გამარჯობა. რას აკეთებ? ვაკეთებ კაცების სამაჯურს, ჩვენი გადაცემის ლოგოს სამაჯური კეთდება. ამ ეტაპზე ვარ ლაბაძის თავის პრიალზე. ცოტა უჭირს ლაბაძეს პრიალი. შევეცდებით რომ რაღაცნაირად ისე გადავაპრიალოთ, რომ ლამაზი იყოს. სხვათა შორის ეხლა რჩება სამაჯური შესაკრავი თვითონ გასაკეთებელი. ტყავით იქნება შეკრული და მეორე აქეთ მაჯის აქეთა მხარეს ექნება ვერცხლის შესაკრავი და აი ესეთი ექსკლუზიური ამბავია. ამბავია, ნახოთ მერე რა ბედი ეწევა. ხელით გაკეთებული თავიდან ბოლომდე. თავიდან ბოლომდე ხელით გაკეთებული, ნახოთ მერე რა ბედი ეწევა. აი, მე ვფიქრობ მაინც ცოტ ტბიზე, მაგრამ ნახოთ. სათვალე გიხდება. ხო, ეს. ამის გარეშე არ გამოვა. მადლობა.